ბავშვები 402 ოთახიდან. მისის მაკკოის ფისუნია ბიჟუნა. ამინდაურმა განსაკუთრებით მომხიბლა. ძალიან რეალისტურია, ამიტომაც შევარჩიე ეს ნახატი როგორც ხელოვნების საუკეთესო ნიმუში. თუმცა მთლიანობაში მართალი გითხრათ არც თუ ისე დამეჭდავია. ხატვალმა როგორც ჩანს სადღესასწაულოს უბრად ახატა. ხო, მაგრამ კოვზები სადღაა? გეკითხები და მიპასუხეთ, ეს რა ოჯახია, დილით დგებიან, საკვირაოდ გამოეწყობიან, სუბრას მიუსხდებიან და რით აპირებენ წვნიანის ჭამას ხელით, თუ ჭამებში თავს ჩაყოფენ და ისე შეხრებენ. კეთილი, პოლი. ხორები ხომ არ არიან? მადლობთ, პოლი. ერთი წუთით მის გრეივს აღშფოთებას არ დავმალავ და ვიტყვი, რომ ადამიანებმა კიდევ ერთხელ გაუშვეს ხელიდან შანსი სათანადოდ დაეფასებინათ და ეღიარებინათ კოვზის ღირებულება. რა უმადურობა! ნამდვილად. პოლი, შენი დრო ნამდვილად ამოიწურა. ხატრული ნამუშევრების განხილვა დღეისათვის დასრულებულია. ხელოვნების სხვა ნიმუშებს ვეღარ განვიხილავთ. ნენსი, ჯორდან, თქვენი პროექტი შემდეგ კვირაში მზად უნდა იყოს. რა ცუდია, რომ დრო აღარა გვაქვს. მინდოდა ლეონარდო და ვინჩის ნახატებში ჭურჭლის ნაკლებობაზე მესაუბრა. დღეს ფრენბურთს თამაშობთ. მოკლედ, შენთან პროექტზე სამუშაოდ ხვალ მოვალ. მოდი შენთან იყოს. არ გამოვა ამ დღეებში ვინი და ჯესი იყვნენ ჩვენთან, ამის მერე დედაჩემი მთელი კვირა სახლის დავაგებას უნდება ხოლმე. მაშინ უკეთესი იდეა მაქვს, მოდი ბიბლიოთეკაში წავიდეთ. არა, მის ჩემია შენთან ვიმუშავოთ. თუ მოგშვი და მაცივარში ყოველთვის რაღაცას ვიპოვით. ტუალეტში თუ მოგვინდა ისეთ ტუალეტში მაინც არ მოგვიწევს შესვლა, სადაც დღეში 90 კაცი დადის. ახალი მოთამაშის ჯერია, შეცვალეთ. ჯესი. ხოდა ექიმს უთხარი. კარგი იქნება სხვისთან დასწრებით შარვალი ჩაგხადონ და ნემსი გაიკეთონ მეთქი? მერე სამაგიერს კარგად გადაუხადე. ოთახიდან რომ გავიდა მთელი ერთი კოვზი ანტიდეპრესანტი ავლოკე. მეც მივდივარ ექიმ კუპერთან. ყოველი შემთხვევისთვის ანტიდეპრესანტი თან იქონიე. ჩემი რიგი იყო. შენ მარიგმა ჩაიარა. კარგი რა, მათამაშეთონემ სადაცაა დედაჩემი ჩემს ესაყვანად მოვა. აქ იმაზე რომ არ გეწეწუნა ექიმ კუპერის კაბინეტში ცინგლები ჩამომივიდაო, იმასაც გაიგონებდი ნენსი რომ დაგიძახა. მე ცინგლები არ ჩამომსვლია. გაიგე? ექიმი კუპერის კაბინეტში შენიყავი? მეცერა თქვი ოთახი და რა ნაცნობი ტირილის ხმა მესმის მეთქი. არ გამიკეთეთ ნემსი, გთხოვთ არ გამიკეთეთ ნემსი. ჯესი! ჩემო ბიჭუნა იჩქარე, უნივერმაღში ვარ წესასვლელი. დიდი პასდაკლებად. შენი ზომის პიჟამა 2 ცალიღა დარჩათ. ახლავე დედა. ერთი დამარწმუნეთ რა. იქამდე გზელი გზაა, ჩემო ბიჭუნა, ტუალეტში ხომდა შეიყვინა და პისი-პისიც უნდა გააკეთო, არ და გავიწყდეს. პისი-პისი. დარწმუნებული ხარ, რომ ეს ბიჭების ტუალეტში უნდა გააკეთო? აბა კარგი დრო გაატარე უნივერმაღში, არ დაგავიწყოს პასდაკლება. ახლა შეწყდა ციცინი, თეთრი ჩემი ძეში თქვენზე პატარა და სუსტი. კარგი, უნდა წავიდეთ, ახლა მივდივართ. სანამ ამ პატარა ხულიკნებს კარგმანერებს არ ვასწავლეს და სარწავალ. თვითონ დაიწყო. რაღაცა რა მგონია. ჩემმა ჯესიმ კარგად იცის თუ რამეს დააშავებს, სახლში რომ მოვა დაკოზე მოხვდება. პასდაკლება, 80%-იანი პასდაკლება. ამ ბავშვების დედა რომ დიღო, ავდგებოდი და ყველას პირს საფლით კარგად გამოვრეცხავდი. შენ რომ ასეთი რამ გაბედო, იცოდე ერთი კვირა პირი და მხოლოდ საფლის მუშტებია მოგივა. არ გაჩერდა. აგზელებდა ლაპარაკს პატარა, სუსტი, გავტყიპავ პისი და... მე და მოხდა. დედაჩემი ეგრე მეკითხებოდა ხოლმე, ქოთანზე გინდაო? მართლა? ხო, ოღონდ ჩემი მეგობრებისთან დასწრებით არა. თანაც მაშინ 3 წლისა ვიყავი. რას უყურებ, წამოდი. არ მინდა ახლა ბავშვები დაიწყებენ. დარწმუნებული ვარ დგანან და ველოდებია. ადრე თუ გვიან მაინც მოგიწევს მათთან შეხვედრა. ღრმად ჩაის უნქე და თავი მაღლა ასწია. რინიცის, ეს ჯესი მაკოის ბოლო ბედნიერი წუთებია. ნენსი, კარგი ამბავი მოგიტანე. ბიბლიოთეკაში ვიყავი და შესანიშნავი წიგნი აღმოვაჩინე მხატვრობაზე. ნახატებით აასავსე, თუ გინდა პარკში დავსხდეთ და პროექტზე ვიმუშაოთ. პარკში? იქ ხომ არც მაცივარია და იქ ტუალეტში 90 კაცი საკუთარ ძაღლებთან ერთად დადის. არა, თავდაპირველად როგორც თქვით, ისე იქნება. შენ სახლში ვიმუშავებთ. პირად შეურაცხყოფად ნუ მიიღებ ჯორდანის სახლში რომ არ გეპატიჟება. ჯორდანის სახლში არ მეპატიჟება?
ჯორდანი შინ არავის ეპატიჟება. ალბათ ძალიან ღარიბია და რთხვენია, არ უნდა ვინმე საჩვენოს საცხოვრობს. ცუდია. ესე იგი მაცივარშიც ბევრი არაფერი ექნება. ნახვამდის ბედნიერო წამებო. აი, ისიც მოდის. მადლობთ ზრუნვისთვის ჯესი. იცით ეს როგორ მსიამოვნებს მის გრეივს? წიგნების წახებაში მოგეხმაროთ? საუზმის ჩანთის? კარგი, შევთანხმდით. თქვენ ორშაბათი და ხუთშაბათი აერჩეთ, მე კი დანარჩენ დღეებს ავირჩევ. ჯესი, რა შეესაქმე? არაფერი, უბრალოდ თქვენი საუბარი სასადილოში მორიგეობაზე ძალიან საინტერესოდ მომეჩვენა. განაგზეთ თუ შეიძლება. მოგვიანებით მოგინახულებთ. ბოდის მიხდი. არა უშავს, კლასში გნახავ, კარგი? შემოყვებით და ხელების საშრობს ჩაგირთავთ. მე მგონი თვითონაც გავართმევ თავს. ჰეი, პისუნია ბიჭო, როგორ ახარ? თავი დაანებეთ, აქ ჩემი მეგობარია. ნუ გაუჭირეთ საქმე, ხომ იცით, სუსტია და პატარა. კონცერტი დამთავრებულია. არა, კონცერტი ახლა იწყება. მოდი კარგად მოვიქცეთ, თორემ ჯესის ჩხუბი მოუწევს და სახლში რომ მივად დაკუნაზე მოხვდება. კარგი, მოდი ასე მოვიქცეთ. თქვენ კიდევ 5 წუთი გაქვთ, რაც გინდათ ყველაფერი ამოთქვით, მე კი მოგისმენთ. ოღონდ მეც აღარაფერს იტყვით და ამით მორჩება. შეთანხმდით? მე უკეთესი იდეა მაქვს. 5 წუთი ხმას არ ამოვიღებთ, მაგრამ მე მთელი დარჩენილი ცხოვრება შენზე ვილაპარაკეთ. დამნიშნულობა აქვს საცხოვრობ. ჩემთვის სახლი 4 კედელია და მეტი არაფერი. მთავარია ტუალეტი იყოს სუფთა. აჰა. ეს შენი სახლისაკენ მიმავალი მოკლე გზა? არა, ეს უკვე ჩემი სახლია. ეს შენი სახლია? არა, ჩემი სახლი ის არის. აი ეს. ღვთის გულისთვის მითხარი ტუალეტის ქაღალდში რატო გაეხვიე? მე კი არ გავხვალ ვარ სკოლაში ბიჭებმა შენი წყალობით გამახვიეს. არ გავიგე რა მითხარი? ტუალეტის ქაღალდში გახვევას ვინ ხარ დაეძებს? ეგ სულ არ მანდატებს მთელი დღე დამცინოდნენ და მეცახერებს ვეძახდნენ. ეს კი იმის გამო მოხდა, რაც შენ სათამაშო მოედანზე ილაპარაკე. ჯესი, ჩემო პატარა მამბატია. შევთვის პრობლემები შეგვდა არ მინდოდა. ზოგადად არა უშავს დედიკო ყველაფერს გამოასწორებს. რას აპირებ? რას ვაპირებ და თითოეული იმ ნადირალის მშობელს დავურეკავ და ვეთქვი, ჩემსაც უნდა ბიჭთანი დაანებოთ. პარე მაიღე და დიდი სამიზნე დამახატე ზურგზე. დამპირდი რომ არავის დაურეკავ გთხოვ. კარგი, მაგრამ თუ კიდევ ერთხელ თითს მაინც დაგაკარებენ, ამას მთელი ცხოვრება ინანებენ. ჯერ არ მოიხსნა, სადაც ფოტო აპარატი? სვეტი უნდა გადაგიღო, ისეთი ზეყვერელი ხარ. ვაუ, ჭიხვახუ. ლალამაზია ქაურობა. ეს სახლი იმხელა ბურთსაც გააგორებ. დედაჩემი ამის უფლებას არ მაძლევს. ბურთით თამაში მხოლოდ სპორტდარბაზში შეიძლება. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მის ჯორდან. მამა შენი მის ჯორდანს გეძახის? ეს მამა ჩემი არ არის. ჩვენი კარის კაცია. ბაქსტერ, გაიცანით. ეს ნენსია. ვაუ! კარის კაცმა გამიღიმა? სამხარი სად მოგართვათ, ვერანდაზე თუ აუზში? აუზში გეთაყვა. ღიაში თუ დახურულში? ღიაში? მზარეულს ვეტყვი, რამე მოამზადოს. ღია აუზი, დახურული აუზი. მე კი ჭკუაზე არ ვიყავი, მამა ჩემო სარდაფში პინგ-პონგის მაგიდა რომ დამიდგა. პირობა მომეცი რომ დანარჩენებს ჩემს სახლზე არაფერს მოუყვები. შენ ახლა ყველაფერი იცი, საცხოვრობ და როგორ. რატომ იატაკზე მხოლოდ 1-2 ნაკაწრია, მე რა მოხდა? არ მინდა იფიქრონ რომ ერთი ამპარტავანი და დიდგულა გოგო ვარ. მივხვდი, დიდგულა გოგოები არავის არ უყვარს. ვაუ, რა მაგარია. ეს ალბათ ძალიან ძვირი ღირს არა? ესეც ძვირი უნდა ღირდეს. ეს კი ყველაზე ძვირფასია. ბალეტიკოს შენსაგურის ქალს.
ბებია, გაიცანით ეს ნენსია. მოგესალმებით, ნენსი. გაგიმარჯოთ. ძალიან მომწონს აქაურობა. შენი ოჯახის წევრებიც ძალიან მომწონს. როგორ მინდა შენს ადგილზე ვიყო. ჰეი, დედიკოს ბიჭუნა მოვიდა. რა ოფისუნია, როგორ ახარ, მოდი აქ. იცი, გუშინ ისე გაერთე ოთახიდან ოთახში სირბილით და ნივთების ღირებულების გარკვევით, რომ პროექტისათვის სურათის შერჩევა ვერც მოვასწარით. ესე იგი დღეს ისევ უნდა მოვიდეს სტუმრად. დღეს ოთხშაბათია? არა, გოლფზე არ წავალ, მე მგონი მოედანს არემონტებენ. კარგი, ოღონდ გუში როგორც მოიქეცი, ისე აღარ მოიქცე. კარგი, აღარ მოვიქცევი, უკვე ყველა აბაზანა დავათვალიერე. ხო და არ დაგავიწყდეს, რომ სხვებს ჩემს სახლზე არაფერი უთხრა. გეპიცები არ ვეტყვი. მართლა არ მინდა ვინმე რამე გაიგოს. ვერავინ ვერაფერს გაიგებს. იცით? მე ახალი მეგობარი გოგო მყავს. ოღონდ სახელს ვერ გეტყვით, ძალიან მდიდარია. ორ ქვეყანას იყიდის და კიდევ ერთი დიდი ბოულინგის მოედანის ფულიც დარჩება. თუმცა რა დუნდა, ერთი უკვე აქვს სარდაფში. ვაუ, ბოულინგის მოედანი აქვს, მაგალია. დანახელს გიჭრის. ჩანგალი თიჩი გწვლեց. კოვზი კი მხოლოდ კეთილ საქმეებს ჭრեց. კოვზით მოურევ, გაზომავ, შეჭამ და ბოლოს ბორშის ტკბილწვენსაც კი მოსვამ. ასე მთავრდება ჩემი თემა. კეთილი. საკმაოდ საინტერესო იყო, პოლი. უნდა გითხრათ, დღემდე კოვზე ლექსი არ მომისმენია. კოვზე 1000-მდე ლექსი მაინც მექნება დაწერილი. კიდევ ერთ წაგიკითხავთ. დრო გასულა შენი დრო ამოიწურა. რა ნიშანი დამიწერეთ? თუ შეიძლება ნიშანი მითხარით რა. არ გამოვა, პოლი, შენი თემა ავსტრალიის შესახებ უნდა ყოფილიყო. შენ კი რა გვიამბე? მე სწორედ ავსტრალიის შესახებ ყვებოდი. ამ ხის კოვს რომ უყურებთ, ის ავსტრალიიდან ჩამოტანილი ევკალიპტის ხისგან არის დამზადებული. რატომღაც იმ ქვეყანაში კოვზის ნიჭიერი მდლელები არ აყავთ. ამის შემდეგ კოვზების შემოტანაზე დაწესებულ გადასახადებზე უნდა მესაუბრა. თქვენ კი არ დამაცალეთ. რა არის? ეს თუმარი ყავს. Miss Graves, ჩესის მისტერ ბესერის კაბინეტში ეძახიან. შენთვის სურპრიზი უნდა იყოს, არა, ფისუნია? სუდად არის საქმე? უარესად. მე არაფერი დამიშავებია, ჩემი ბრალი არ არის, თუ შეიძლება მე არაფერი დამიშავებია. დამშვიდი ჩემო ბიჭუნაო, შენ არაფერი დაგიშავებია, ჩვენ აქ იმაზე ვსაუბრობთ, არა ჩვენ დაგიშავეს. ხა? მისტერ ბესერი დამპირდა, რომ ყველა იმ ბიჭს დასჭის, ვინც დაქცის და გაწვალებს. აბა გვარები მითხარი? არც კი ვიცი, რაზე მელაპარაკებით. არავინ არ დამცინის და არც მაწვალებს, ყველას უყვარვარ, არანაირი პრობლემა არ აქვს და საერთოდ. დედა შენნა მითხრა, თურმე დედიკოს ბიჭუნას გეძახიან. მე რა, მიყვარს თოცა დედიკოს ბიჭუნას მეძახიან. და კიდევ ფისუნიასაც. ზოგი რა სიტყვის, ზოგი რას, ამას ვინ აქცევს ყურადღებას? დავიგეთ სიგლიასაც გეძახიან. მე რა მოხდა, რა პრობლემაა? ტუალეტის კაღაზი რო გაგახიეს? მე მომეწონა, მამა სულ საყვედურობს, რამდენ ტუალეტის კაღაზს ხარჯავო? ახლა სახლში იმდენი ტუალეტის კაღაზი გვაქვს რომ. რაო, ტუალეტის კაღალდი, მეტსახელების სახელი ერთი, საქმეა და სკოლის ქონების გაფლანგვა მეორე. სახლში წამიყვანე რა, ძალიან გთხოვ შენთან ერთად წამიყვანე რა. ნუ ხელავ, მისტერ ბესერი ყველას მოუვლის და კიდევ თუ ჩემს მიიკვნეთ. დამშვიდი, შენს პრობლემებს ბოლო მოეღო. ამას ვარჯიშზე დახიან? რასულელური კიბეებია. ჩემი მდიდარი მეგობრის სახლში ევროპულ ხელბურთს თამაშობთ ხოლმე. ანამერი ჩემსკენა. მოჩა გუნდი შეიკრიბა, დავიწყე თამაში. მე ხო მინდა თამაში. შენ რამე გაიგონე? არა, შენ? არა. ჰეი, ბიჭებო. ჩემი არ გესმით, მე ვთქვი, ჰეი, ბიჭებო მეთქი. მე ონკანის და ტუალეტის ჩარიცხვის ხმის გარდა არაფერი მესმის. არც მე, რომც მესმოდეს ხმას მაინც არ გავცემდი, თორემ დედამისი ისევ ჩაგუშვებს. უკაცრავად არ არაობაო. ვაუ! ეს რა ღირს?
არ ვიცი, მოდი მუშაობა დავიწყოთ. ო, რა თქმა უნდა, ეს რა ღირს? ყველაფერი ძალიან ძვირი ღირს. შეიძლება ახალი სურათი ავარჩიოთ. მე ვინ გიშლის არჩიე. ამ ლამასთან საცმელს რატომ არ იცვამ? არ გინდა რომ მოიძომო? არა, მაღაზიებში სიარული დედაჩემს უყვარს, მე მხოლოდ კომბინიზონებს ვიცვამ. კაბებს ჩვენს მოსამსახურეს ვაძლევ ხოლმე. იატაკს თუ მოგიწმეთ, იმ წითელ კაბებს მომცე? ახლა კმაყოფილი ხარ? თელი სკოლა იგნორირებას მიკეთებს, ყველა ფიქრობს რომ ჩემს გამო მაგრად მოხდება. თავი უჩინარი მგონია ერთი ბავშვი სასადილოში ზედ დამაჯდა ვითომ ვერ შემამჩნია. რა? ვიღაც უზდავდა ჩემს ბიჭუნასა დაждდება როგორ გამედა? ო არა, საკმარისია რაც გააკეთე. ხო, მაგრამ ვერავითარ როცა ჩემს ბიჭს რაღაცას ტყენენ. მე არაფერი მტკენია, კარგად ვერ ხედავ. დამპირდი რომ მისტერ ბესერს მეც აღარაფერს ეტყვი. კარგი. თუ გინდა, შენს ფოტოებს გაჩვენებ. ტუალეტის ქაღალდში რომ ხარ გახვეული, ნათესავებისთვისაც დაობეჭდე. არა, ამის გაჩერება შეუძლებელია. ნენსი, კარგი რა. ყველა სურათი დამიწუნე, რაც კი შევარჩიე. წუხვარ. ალბათ ხვალაც მომიწევს მოსვლა. სურათი დღესვე უნდა შევარჩიოთ. ან ხვალ. აი ეს შესანიშნავი სურათია. ამ სურათს ქვია სევდიანი კაცი პურის ყანაში. არა, არ მომწონს. მოცინარი უსახო ბიჭი. არა მგონია. აი ეს როგორ მოგწონს? ეს სურათი რაღაც მეცნობა. ო, არა, ეს არა. ასეთი წუნია თუ ხარ პროექტისათვის სურათს ვერასოდეს შევარჩევთ. მე ვიზამრა თუ შეიძლება. ო, კარგი. მადლობ ბერტა. გასაშინელება როცა ვერავინ გამჩნევს, მაგას ჯობია ტუალეტის ქაღალდში გაგახვიოთ. ჯობია მდიდარი იყო, ყველას $50 გადავუხდი და იცი რა კარგად მოგექცევიან. შენს გარდა არავინ მელაპარაკება, შენ ჩემი ერთადერთი მეგობარი ხარ. ჰეი, მე შენ საბავშვო ბაღიდან გიცნობ, ჩვენ ბოლომდე მეგობრები ვიქნებით, ვერაფერი. ო, გაიწიე. უკვე სკოლასთან ვართ, არ მინდა ვინმე შენთან ერთად დამინახოს. გამარჯობა. შენ მე მელაპარაკები? ხედავ? გინდა გაკვეთილების შემდეგ ჩემთან წავიდეთ და ვიდეოს ვუყუროთ, აბარა? ჰეი, ჯესი, გინდა კვირას სათამაშო ავტომატების კლუბში წავიდეთ? მე? რა თქმა უნდა. ჰეი, ჯეს, ბოულინგზე ჩემთან ერთად წამოვალ? მაგარია, როდის? სამშაბათისთვის შეუტანხმდე? სამშაბათს გინდა? თქვენ ნავით ეედნობაზე შევთანხმდებით, თანაც პიკნიკს მოუწყობთ. ჯესის თევზი არ უყვარს და ჯობია ეედნობის დროს არ შეიძლება ხშირად გაიღიმო და იცინო, თორემ დედა, გეყოფა! შენ ხომ გიყვარს გორგოლაჭები ცრიალი, ესე რა, ჯოი? ოთხარი მუხლების დამცავი საფენები ჩემთვისაც წამოიღოს და ის ველოსიპედით ზედ რომ არავის სვავს. ახალი კაბა არ დამიჭმუჭნოთ. როგორც უკვე გითხარით, ეს კაბა ჩემმა საოცრად მდიდარმა მეგობარმა მარჩუკა. ეტიკეტის მოძრობა დამავიწყდა. $150. მითომ ძალიან მაინტერესებს. თუ გინდათ ჩემთან წამოდით და ჩემს ახალ კოსტიუმს გაჩვენებთ იახტაზე ჩასაცმელს. მე არ მცალია თილისთან მივდივარ. მეც ჩემთან წამოხვალ შენს ნაჩუქარ დასაცმელებს გაჩვენებ. გასაგებია. გინდა შენთან წამოვიდე და პროექტზე ვიმუშაოთ. თუ გინდა ღამითაც დავრჩები. რას ფიქრობ, ბაქსტერი დილით სკოლაში მანქანით ვერ მიგვიყვანს? ძალიან მომშივდა. ფრანსუაზას არ ეტყვი ყუმელში გამოყვანილი მოლუსკები მოგვართვას? წუხვარ ნენსი, მაგრამ მეც თილისთან მივდივარ. ეთყობა თილის ჩემი დაპატიჟება დაავიწყდა. ნეტავ რა ჩავიცვა? ნენსი, თილის შენი დაპატიჟება არ დავიწყებია. არა? არა, უბრალოდ გოგოებს მობეზრდა სულ შენი მდიდარი მეგობრით რომ ტრაბახო. მე არ ტრაბახობდი, ყვებოდი. ტრაბახს უფრო გავდა. ამიტომაც არ მიმყავს სახლში არავინ. არ მინდოდა ვინმეს ეფიქრა რომ ქედმაღალი ვარ. წუხვარ ნენსი, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა მეთქვა. არა უშავს, მე წარმოდგენა არ მქონდა ასე თუ იყო. კარგად იყავი, გაერთე. ვწუხარ რომ ჯორდანის სახლში არ არის. არა უშავს, ეთყობა მე უფრო მონდომებული ვარ, მალე დავწერო პროექტი ვიდრე ჯორდანი. სადა ვარ?
სამწუხარო რომ ლოდინი მოგიწევს. რას ვიზამ? ნეტო ბაქსტერმა საცურაო აუზის გამათბობლები ჩართო? ო, ფრჩხილები ისევ გასასუფთავებელი მქონია.